ჩვენი პირველი ჰეშტეგი, რომელიც ქვეყანაში შექმნილ მდგომარეობას ეხება უკიდურეს პოლიტიკურ პოლარიზაციას და რა თქმა უნდა და ასევე ბოლო დროის მოვლენებს, რომელიც რუსთავი 2-ის ირგვლივ მიმდინარეობს. დღეს ჩვენ ამ საკითხების შესახებ გვესაუბრება ანა ნაცვლიშვილი, იურისტი, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს წარმომადგენელი, რომელიც პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება. ანა, საღამო მშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. საღამო მშვიდობის, დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. დავიწყოთ სულ ცხელ-ცხელი ამბით რუსთავი 2-ის შესახებ. დღეს ჩვენ ნახეთ კიბარხალვაშიც განცხადება, რომელმაც თქვა რომ რუსთავი 2 უნდა გაყიდოს. ვინ შეიძლება იყიდოს რუსთავი 2 და რა გავლენა ექნება ნებისმიერი სცენარით მოვლენების განვითარების შემთხვევაში? დღეს ბევრი სხვადასხვა ექსპერტული მოსაზრება მოვისმინეთ. რა გავლენა ექნება ამ პროცესებს იმ მედია გარემოზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში? ხო, ну, პირველ რიგში მართალია არის სერიოზული მცდელობა იმისა, რომ საზოგადოებამ დაიჯეროს, რომ რუსთავი 2-ის დავა, რომელიც მიმდინარეობდა სასამართლოში, ეს იყო ორ კერძო სუბიექტს შორის დავა და ხელისუფლება მუდმივად ცდილობს, რომ დაგვაჯეროს ეს ამბავი. მაგრამ ჩვენ ახლა არც ბრმები ვართ, არც ძალით არ გვინდა რომ დავიმაოთ თვალი და დავიხშოთ ყურები. ვხედავთ ქვეყანაში ზოგადად მედია მიმართულებით როგორ მიმდინარეობს მოვლენები, ხო? მარტო რუსთავი 2 სხვა არის, არის ვთქვათ სხვა კრიტიკული აზრის გამომხატველი, შეიძლება იმავე მასშტაბის მქონე არა, მაგრამ კრიტიკული აზრის გამომხატველი მედია საშუალებები, რომლებსაც ექმნებათ პრობლემები. ან მათ მფლობელებს უთვლიან რაღაცებს, იბარებენ სასამართლოში, ან მათ მენეჯერებს აუცილებლად აღმოუჩენენ, რომ ცუდი მენეჯერები და სახლში უშვებენ ამ შემთხვევაში თქვენი ყოფილი ხელმძღვანელი მხედველობაში, რომელიც ძალიან ჩემი შეფასები და საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასები ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა აჭარის საზოგადოებრივი მოწყობის განვითარებაში და უცებ აღმოჩენს თუმცა ცუდი მენეჯერია და გაუშვეს სახლში, ხო? და დასაბუთების გარეშე. ასევე ვხედავთ ტოკშოუ, თქო, წლების განმავლობაში როგორ იხურებოდა ტოკშოუები, სადაც კრიტიკული აზრი ისმოდა და კონკრეტული ტელეარხები, ახლა არ მინდა ყველამ ვიცით, ვიზა საუბარი, გადაიქცა რაღაცა პროპაგანდის მანქანას, ხო? ანუ ზოგადად თავსვათ სწორად დიაგნოზი ხარ, კიბარხალვაში ასამოიქცევა, შემოიქცევა ამის მიღმა ჩვენ უნდა დავინახოთ ერთი კონკრეტული რეალობა, რომელიც ძალიან ნათლად გამოიკვეთა, რომ ხელისუფლებას არ მოსწონს განსხვავებულად მოაზროვნე ადამიანები, არ მოსწონს მედიები, სადაც შეიძლება მის მიმართ კრიტიკული აზრი ისმოდეს და ყველა ხერხი და ყველა საშუალება ცდილობს ასეთი სივრცეების განეიტრალებას. დიახ, ხანა საინტერესოა, აი უკიდურესი პოლიტიკური პოლარიზებაც აი ამ საკითხის გაგრძელება, თქვენ თქვით, როდესაც ხელისუფლებას არ სურს განსხვავებული აზრის მოსმენა და თუ კი განსხვავებული აზრი წარმოქმნა, რიგ შემთხვევაში არის ესეთ შეფასებები, თუ აკედუკებ ხელისუფლებას ხარ ნაციონალი, თუ არა და ქართული ოცნების მხარდაჭერი ესეთი აზრების შეფასებები მუსირებს ხშირად საზოგადოებაში, ამ ვითარებაში როგორ უნდა მოქმედოს საზოგადოების თითოეულმა წევრმა, რომ რაღაც კონკრეტული იარლიყის მიკერების ან თუნდაც გამო გამართლების ყოველდღიურ რეჟიმში არ იყოს. აი რა არის აი ამ სიტუაციაში მომსალავა. მათ შორის თქვენ გაიხსენეთ თუ სწორად მახსოვს გუშინ Facebook სტატუსში, რომ აი მუდმივად ხდები და ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ ბოტების თავდასხმის მსხვერპლი და იწევ თავის მართლებას, რომ არა რა ის ნაცი ვარ ან რა ის ქართული ოცნების მხარდამჭერი ვარ. რა როგორ უნდა ვიმოქმედოთ ჩვენ თქვენ მედიამ და ასე შემდეგ? ხო, ზოგადად რაც შეეხება საზოგადოების პოლარიზებას, ანუ ეს მაყურებლისთვის და მსმენელისთვის უფრო გასაგები უნდა რომ გახდეს, ანუ რომ წარმოვიდგინოთ რას ნიშნავს პოლარიზებული საზოგადოება. ხო, საზოგადოება არის გაყოფილი ორ ბანაკად, ორ უკიდურესად განსხვავებულ პოლუსზე მყოფ ბანაკად და ძალიან ხშირად ყოფით საკითხებზეც კი მათ უჭირთ რაიმე საერთო შეთანხმების მიღწევა. მე მეცნიერულად ვიკვლევდი ამ საკითხებს დაახლოებით 4 წლის წინ. არსებობს ძალიან საინტერესო სტატია უნგრელი მეცნიერის, რომელიც უნგრეთის მაგალითზე აღწერდა პოლარიზების შედეგებს. და ის ამბობდა, რომ ვინღაც პოლიტიკურად წარსულის გამო და მიმდინარე მოვლენების გამო იყო საზოგადოება ესე დაპირისპირებული ერთმანეთთან, ისე რომ მაგალითი მოყავდა, რომ ბინათ მესაკუთრეთა ორგანიზაცია, ხო, აი კორპუსის საკითხები რომ მოაგვაროს, თქო, ვინ და ვინ გაშეაკეთებს ლიფტს, ვინ ჩამოკიდებს, თქო, ჩამოხეულ რაღაცა ბანერს, ხო, მაგალითად კორპუსს შესაძაც ადამიანები ცხოვრობენ, ანუ ყოველდღურ არავინ და კავშირი რო არ აქვს დიდი პოლიტიკასთან, ხო? ანუ რომ იმდენად იყო საზოგადოება ამ პოლუსებში ჩათრეული,
კორპოლუსიან სისტემაში, რომ რომ შეიკრიბებოდნენ საკუთარი სადარბაზოს საკითხების გადასაწყვეტად, დაახლოებით 20 წუთში თავდებოდა ეს ყოფითი ცხოვრების სეულის საკითხების განხილვა, ვეღარ ახერხებდნენ და გადადიოდნენ პოლიტიკას და ეჩხუბებოდნენ ერთმანეთს და კორპუსის მიუხედავად შეუდგნენ დიდი პოლიტიკა. აი ეს მაგალითი იმიტომ მომყავს, რომ ეს არის გზა, რომელიც არსაით არ მიდის. საზოგადოება ასე ვერსად კარტოს ფასადს ყოველს გვინდათ არ წმინდა წავიდეთ. რომ აღმოიფხროს უმუშევრობა, არ იყოს ამდენ გაჭირებული ადამიანი, რომ ადამიანებს ჰქონდათ რწმენა სამართალდამცავი ორგანოების მიმართ, სასამართლოს მიმართ. ექიმთან რომ მიხვა, შიში არ ქონდეს, რომ აი მართლა კვალიფიციური ექიმია, თუ ახლა ამან ოპერაციო გამიკეთო, შეიძლება ცოცხალი. ანუ ამ ტიპის ქვეყანა მე მგონი ყველას გვინდა, ხო? მე აღარაფერს ვამბობ, საგარეო საფრთხეები, რომელიც ჩვენთვის და კონკრეტულ რეგიონში ეგრეთ წოდებულ საზღვის მიღმა ადამიანებისთვის ყოველდღიური ჯოჯოხეთია, რომ ადამიანები ფიქრობენ, შეიძლება გადავიდეს სოაშლის მოსაკრებად საკუთარ ბაღში მამაპაპამ რომ დაუტოვა და იქიდან ვეღარ დავიდეს, იმიტომ მოიტაცო, ხო? და ამოყოს თავი იზოლატორში. ანუ ჩვენ მე დარწმუნებული ვარ, მეტაკიროთ ყველას ერთნაირ ქვეყანაში გინდათ ცხოვრება, უმრავლეს უნდა გავიაზროთ რა არის გზა, რომელიც ასეთი ქვეყნისკენ მიდის და რომ პოლარიზება არ არის ეს გზა. და საჭიროა მაშინ რომ ასეთი ქვეყნისკენ არ მიდის. პოლიტიკურ პოლარიზაციას როგორ შეიძლება? ჩემი ისტორია გავიხსენე. და საერთოდ არ ვსაუბრობ ამ თემაზე საჯაროდ, ნუ გასაგები მიზეზების გამო არ მიყვარს ამ ამბების გახსენება. მაგრამ იმდენად იმდენად შემაწუხებელი არის ხელისუფლების აი ეს რაღაცა აკვიატებული იდეა, რომ ყველა ვინც განსხვავებულ აზრს გამოთქვამს, ის არის ნაციონალური მოძრაობის წევრი, რომ მე გავიხსენე ძალიან კონკრეტული ისტორია, რომელიც ჩემს ოჯახს გადახდა 16 წლის წინ, როდესაც ჩემი მამა, საკუთარი მამა, გახდა ნაციონალური მოძრაობის დროს დაწყებული რეპრესიების სხვაგვარი, ძალიან ძიმე რეპრესიების, რამაც რა თქმა უნდა უდიდესი ზიანი მიაყენა მას, მოგვაყენა თითოეულ ჩვენგანს და ურთულესი დრო გვაქვს გამოული. ხა ამ ასეთ და მე ძალიან გაცვიცნობიერებულად გადავწყვიტე, რომ უფლებადაცვით სფეროში გამეგრძელებინა ჩემი საქმიანობა, ალბათ ამ გამოცდილებიდან გამომდინარე. და ეხლა 2008 წლიდან მუშაობ არასამთავრობო სექტორში, თბილისში, საზღვარგარეთ, მაგრამ საქართველოს თემებზე. ეხლა ასეთი მოწმობილობაში რომ მოგიგუნდებიან გეტყვიან, რომ შენ იმიტომ თაობრო კანონის დაცვაზე, ინსტიტუტების დაცვაზე, რომ შეღა ნაციონალი, ესე იგი, უტიფრობის უსაზღვრობამ შეიძლება შოკი დაგმართოს და პასუხით ვერ გასცე. მე ძალიან დიდი ხანი თავს ვიკავებდი საკუთარი ისტორიის გამოტანისგან და არ ვაწუხებ საზოგადოებას ამ ისტორიით, მაგრამ როდესაც უკვე ხედავ, რომ დუმილი არის ძალიან ბოროტად გამოყენებული, გადავწყვიტე რომ ეს ისტორია საჯაროდ გამოიტანა. ძალიან საინტერესო იყო, რომ ბევრი ადამიანი უყვებოდა ჩემი პოსტის ქვემოთ სრულიად ანალოგიური ისტორიებს, რომ მართაც მსგავსი რეპრესიული გამოცდილება, დღეს ეს ადამიანები არ ჩუნდებიან არსებულ სამართლობაზე და მართაც აკრავენ ნაციზია. კი, გალგონო ანა, პრინციპში როდესაც ვსაუბრობ წინა ხელისუფლებაზე, ვსაუბრობთ რომ სისტემურად იყო გადაცდომები თუ შეძლო დანაშაულები, სწორედ ამას გულისხმობთ ალბათ ჩვენც და მათ შორის ქართულესთანაც ამას გულისხმობდა, რომ თითოეულ ჩვენგანს პირდაპირ ან ირიბად შეგვეხო ის, რაც ხდებოდა წინა ხელისუფლების დროს და არავისგან მუდმივ რეჟიმში წამოძახილს იმის შესახებ თუ რა ხდებოდა, მე მგონი არ ვიმსახურებთ. პრინციპში პოლიტიკური პოლარიზების ნაწილი იყო ის პროცესებიც, როდესაც ნიკა მელიას დაკავების ნებართვა გასცა პარლამენტმა, იმიტომ რომ მათ შორის თქვენც სწორედ ამ თემაზე საუბრობთ, რომ დოკუმენტი, რომელიც წარმოდგენილი იყო პარლამენტში, ვერნაი კრიტიკას ვერ უძლებდა, გარდა იმისა, რომ მათ უბრალოდ უნდათ ნიკა მელიას დაკავება. ჩვენ მათ შორის მედია და მათ შორის ექსპერტები ვსაუბრობდით იმ საფრთხეებზე, რომლებიც ასეთმა პრეცედენტმა, როდესაც ოპოზიციური პარტიის პარლამენტარი შეიძლება დააკავონ, შეიძლება საფრთხეები შექმნას მითუმეტეს ჩვენნაირ მყიფე დემოკრატიაში. თქვენი შეფასება ამ მიმართულებით როგორია, გარდა იმისა, რომ სამართლებრივ ხარვეზებზე ვსაუბრობთ, რა პოლიტიკურ პრობლემებს უქმნის ქვეყანას და პოლიტიკურ საფრთხეებს უქმნის მომავალში პოლიტიკური ოპონენტების მსგავსი შევიწროება? დიახ, დღეს ერთ-ერთ ეთერში მე და ჩემი კოლეგა ვიყავით მიწვეული და სოფო ვერძეული საუბრობდა ძალიან სწორად იმაზე, რომ ხელისუფლებამ დაიწყო კონკრეტული ადამიანების ირგვლივ არსებული საზოგადოებრივი განწყობებით ბოროტად ვაჭრობა და თვლის, რომ ახლა ვიღაცა თუ არის საზოგადოების რაღაც ნაწილის თვალში მოუწონარი და მიუღებელი, შეიძლება ობიექტურადაც, ხო, იმ წარსულის გამო ობიექტურად,
აღარ არის საჭირო სამართლებრივად დასაბუთება, რომ ამ ადამიანმა რაღაც დანაშაული ჩაედინა, პირდაპირ შეიძლება ეს ადამიანი გაუშვათ ციხეში. 37-იანი წლები მეტი რა იყო? რა თქმა უნდა, მასშტაბი გაცილებით სხვა იყო, ხო, მაშინ და ეხლა ოცნება ამ ფრაზას გამოიწვევს, რომ იყოს, რომ აი ნაცრიშვილმა 37-იანი წლებს შეადარა ეს ჩვენი აყვავებული დემოკრატია. არა, განვარდა, რომ კი არ ვადარებ. მაგრამ კონცეპტუალურად, როდესაც შესაძლებელია, რომ ადამიანი სამართლის მექანიზმების გამოყენების, მაგრამ სამართლის სრული იგნორირებით გაუშვა ციხეში, მიუსაჯო სასჯელი, დააბრალო დანაშაულის ჩადენა, ის არ არის სამართლებრივი სახელმწიფო. ეს არის ტოტალიტარული სახელმწიფოს ანარეკლი და ამ ტოტალიტარულ სახელმწიფოში ჩვენ ცხოვრობთ, ხო, მე და თქვენ შედარებით ახალგაზრდებიოთ, მაგრამ არიან მაგრამ ისტორიული წყაროები ხო არსებობენ, დაკითხული ხო გვაქვს, ხო არსებობენ ადამიანები, რომელსაც ახსოვთ ასე გასამართლებული ადამიანები გადმოცემით მაინც, ხო, მე ვიცი, რომ მათ შორის აჯარაში არის ძალიან დიდი რაოდენობა რეპრესირებულ საბჭოთა პერიოდში რეპრესირებულთა შთამომავლების, ხო, მე თავად გახლავართ მათ შორის ასეთი ოჯახის წარმომადგენელი. ანუ კონცეპტუალურად უნდა შევხედოთ ჩვენ სადაც, აი მელიასთან ხა რა ხდება, ხო? ახეთ დავანიბოთ თავი იმას, ეს ოპოზიციონერი დეპუტატია, მოგწონს ნიკა მელია, დანაშაული ჩაიდინა თუ არა ნიკა მელია მათ შორის 21 ივნისის საღამოს. ამ ქვეყანაში თუ მოქმედებს კონსტიტუცია და კანონი, ვინ ჩაიდინა დანაშაული და რა დანაშაული ჩაიდინა, რა სასჯელს იმსახურებს, უნდა შეფასდეს კანონით. და არა იმით, საზოგადოებას ნიკა მელია მოსწონს, ნაციონალური მოძრაობა მოსწონს თუ არა. გენერალური პროკურორის მიერ პარლამენტისთვის გაგზავნილ ოფიციალურ დოკუმენტში, რომელსაც მინიმუმ 150 ადამიანი წაკითხა, არის ფაქტობრივი და სამართლებრივი უზუსტობები და შეცდომები. ახლა ის რომ მკითხოს, როდესაც ამდენად აბუჩად იგდებს თავარი პროკურორი და თავარი პროკურატურა ქვეყნის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს, აი ასეთ დოკუმენტს უგზავნის და იქაც არ უნარჩა ხედა ამ დოკუმენტს, არ უნარჩა თვალა საჭიროდ მისი წაკითხვა და მის თქმა, რომ ეს რაგვარ, ეს რა დოკუმენტი მოგვიტანეთ, ეს საერთოდ რა არის? აქვე განვარდა, მე ნახე ერთ-ერთი დეპუტატის კომენტარის შეფასებით მსჯელობა არის და იურისტებმა შეიძლება ერთ ასე დაინახო საკითხი, მეორე მისე შეფასებით მსჯელობაზე მე აქ არ ვსაუბრობ, მე აქ ვსაუბრობ მაგალითად რაზე, იცით რომ ამ უმნიშვნელოვანეს დოკუმენტში ციტირებულია ევროპული სასამართლოდან საქმე, რომელიც არ არსებობს, მოგონილი საქმე. მეორე საქმეა ციტირებული, რომელიც არ ეხება საერთოდ ადამიანისთვის ახლოს ღონისძიების შეფარდებას, ეხება წამების თემას, რომელიც მელიასთვის საერთოდ არ იყო რელევანტური, ხო? ანუ ნახეთ, აქ თავი კიდევ რაში არის თავი ამბავი, რომ ჩვენ ეს პოლარიზებული საზოგადოება შეიძლება ძალიან ბევრ ამაზე ვერ შევთანხმოთ. ზოგს მოსწონს, მაინც მოსწონს ის ნაციონალური მოძრაობა. ზოგს მაინც მოსწონს ეს ოცნება. ზოგს არავინ არ მოგწონს და რაღაცა ფიქრობთ, რომ აი მე იქნებ ვიღაც მესამე გამოჩენდეს, აი მეოთხე, რომელსაც აი რაღაცა უფრო დაუჯერებ, ხო, და დაიმსახურებს ჩვენს ნდობას. აი ბრმად კი არ დაუჯერებ, დაიმსახურებს ჩვენს ნდობას. ჩვენ უნდა შევთანხმოთ ერთ რამეზე. ჩვენი პოლიტიკური მოწონებები საარჩევნო ყუთთან. მანამდე თუ ჩვენ ვერ შევთანხმით, რომ მიუხედავად იმისა, ჩვენ გვაწყობს, გოდიჟან ტერმინოლოგიის უბრალოდ უფრომა, ჩვენ გვაწყობს თუ არა კანონი. კანონი არის კანონი და ყველა უნდა დაემორჩილოთ მას. ხავდენა, აი სამართლებრივის, სამართლებრივი საკითხზე თქვენ საუბრობთ. არაფერი არ გვეშველება. დიახ, თქვენ სამართლებრივი საკითხზე დღეს აღდგენასთან დაკავშირებით საუბრობდით ტევე პირველის ეთერში, აი ამ შესახებ გვინდა დაგისვათ კითხვა და დავასრულებთ თქვენთან საუბარს. წინა ხელისუფლების დანაშაულებების გამოძიებაზეც იყო საკითხი, რომ ბოლოს და ბოლოს დაადგესით, რომ ოდესაც ყველა ის დანაშაული თქვათ რაც იყო, თქვენ ასევე ისაუბრეთ საქმეებზე, რომელიც შეიძლება კარადაზე, რომელიღაც თაროზეა შემოდებული და ასე შემდეგ. ვთქვათ, რატომ არაკეთებს ამას დღევანდელი ხელისუფლება, რომ 2012 წლამდე იმ გადაცნობების დანაშაულებების გამოძიება საბოლოოდ განახორციელოს და საზოგადოების კითხვებს, რომელიც არსებობს, საბოლოოდ გაიცეს პასუხი და სამართალი და კანონი, რომელზეც თქვენ საუბრობდით, კანონი მართლა კანონებდეს და ის სამართალი აღდგეს. მათ შორის ახსენეთ საერთაშორისო რეკომენდაცია, რომლის მიხედვითაც უნდა მომზადებულიყო დოკუმენტი, რომელიც გამორიცხავდა შერჩევით ამ საქმეების, შერჩევის პრიორიტეტების მიხედვით დაალაგება. დიახ, ანუ არც ეს სტრატეგიის დონეზეც კი დოკუმენტი არ გვინახავს, როგორ უნდა გადავაფასოთ წინა ხელისუფლების დროს მომხდარი გადაცნობები თუ შესაძლო დანაშაულები. რატო, ანუ რატო, ხო?
ერთადერთი გულწრფელი კითხვა. არ მინდა ხარ რაღაც ესე იგი გამოვიცნოთ სინამდვილეში ცით დემოკრატიულ სახელმწიფოში რა მოხდებოდა აი ამ საკითხზე თუნდაც ხედავდეთ ინგლისში მოსიარულე მთავარ პრობლემას. ის მართალია კონკრეტულ საქმეებზე არ არის ანგარიშვალდებული პარლამენტის წინაშე, მაგრამ სად უწერია მას რომ ის არ არის ანგარიშვალდებული საზოგადოების წინაშე. თუნდაც კონკრეტულ საქმეზე მოგზანდეს და აგვიხსნას რატომ არის მაგალითად პრიორიტეტული პროკურატურისთვის ну ჩვენ ვიცით რატოც არის, მაგრამ თვითონ დაგვისაგუთოს ხო, რომ დაგვიდასტუროს, რომ აქ არანაირი პოლიტიკური მოტივაცია არ არის 11 წლის წინანდელი ტრანზაქციების საქმესთან მიმართებაში დააცოცხლოს და რაღაცა საოცარი კვალიფიკაცია მოუძებნეს, რომელიც დაანრთულად დასაბუთებადია და ცდილობენ ახლა რომ რამკა ხაზარაძე და ბაზრი ჯაფარიძე ჩამოაშორონ საჯარო ცხოვრებას ამ საქმის მეშვეობით. მაშინ როდესაც ათობით და ასობით ადამიანის დაწერილი საჩივარი არსებობს პროკურატურაში, მათ შორის ჩემი ოჯახის. მე ამ სპეკულირებ ამ თემით კი ბატონო, ჩემს ოჯახს მაგრამ სხვა და მიმაჩვენენ რომ სხვა არის მათთვის პრიორიტეტული. სიცოცხლის ხალხო, უფლების ხალხოფის საქმეა, მაგრამ ისეთ ხანდახან რას ვფიქრობ? მოდია, რომ აი ასეთმა დისკრედიტირებულმა და საზოგადოების ნულოვანი მდობით აღჭურვა პროკურატურამ საერთოდ არ გამოიძიოს არავის საქმემ და გააფუჭებენ ამ საქმეს. მე ჯერ არ ვამ ქვეყანაში ოდესმე სამართლებრივი ან კვაზი სამართლებრივი არსებობს სხვა სხვა ქვეყნებში ამის გამოცდილება, როდესაც საზოგადოება ამბობს რომ ნუ ახლა ჩვენ კი ბატონო ვერ აღვადგენთ სრულად დარგვეულ უფლებას, მაგრამ ისმაინც ვიცოდეთ, ვიცოდეთ ჩვენი ისტორია, ვიცოდეთ რა დაგვემართა და ჯდებიან ადამიანები, რომელთა მიმართ საზოგადოებას აქვს ნდობა და უბრალოდ ფაქტებს არქმევენ თავის სახელს. იმიტომ რომ აი ახლა ამ სიტუაციაში მაგალითად რაშიც დამადანაშაულა ერთ-ერთმა დეპუტატმა, ხო სხვა არაფერზე ხმარო არ მოუწია მთელი ცხოვრება და ერგულიანის ადვოკატების, პროკურორების და მოსამართლეების, კარგი ბოდიშ ადვოკატები ახსენე, პროკურორების და მოსამართლეები კიდევ უფრო კარგად რო ჩაცემენტდნენ სისტემაში მაგაზე რომ მუშაობს, მარტო თემზე თქვა რომ ეგო სააკაშვილს უწოდებთ პოლიტიკურ პატიმარს, რომ ჯერ არ მიწოდებია არასოდეს მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური პატიმარი და სხვა შორის ამ განცხადებისთვის მე მას შემიძლია უჩივოს სასამართლოში, მაგრამ ამჯერ ამ სასამართლოში არ ვიცილებ. ესეც რამ დავაბრალე, თქვა რომ ეგო იცავდაო სააკაშვილსო და ეხლა მაგას რა უნდა მოვთხოვოთ? მე სააკაშვილს კი არ ვიცავდი დავმარდავ საზოგადოებისთვის. პროკურატურამ გაუშვა ვადა, რომლის ფარგლებშიც მას შეეძლო მოდავებოდა ყოფილ პრეზიდენტს დანაშაულის დაფარვით. და მე უცებ გამოაცხო ბრალდება, რომ თითქოს შეწყალების უფლება ბოროტად გამოიყენა. შეწყალების უფლებას ჩვენი კონსტიტუცია აცხადებს, რომ არ ექვემდებარება ის ბოროტად გამოყენება. ის არის შეუძლებელი უფლებამოსილება. და კი შეიძლება პრეზიდენტმა შეცდომა ჩაედინოს ამორალური ნაბიჯი გადადგას, პოლიტიკურად არამიზნე შეწყალების შეწყალება განახორციელოს, მაგრამ სამართლებრივი მექანიზმებით მისთვის ბრალის დადება შეწყალების შეუძლებელია. ეს თქვი მე, მაგრამ ნახეთ ამის გამორი რამის გარჩევას ჭირდება კომპეტენცია და კომპეტენცია ამ ადამიანებს არ აქვს. აი რა შეიძლება მოსთხოვა ადამიანებს, რომლებსაც ვერ გაურჩევიათ ერთმანეთისგან ელემენტარული რაღაცები, ხო, მაგრამ აი პროკურატურას რომ დაუბრუნდეთ და პოლარიზაციას. ხო, ბატონო, ანუ დაგემშვიდობოთ სამწუხაროდ, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით.